მოგესალმებით ინვენტორის შოურუმიდან და დღეს მინდა აგიხსნათ მარტივად, თუმცა გასაგებად, თუ რას წარმოადგენს ჩვენი 16 ლიტრიანი ნესტის შემწვევი აპარატი ჰაერის გამწმენდთან ერთად, იმიტომ რომ ეს აპარატი გახლავთ 2 ერთში, ნესტის შემწვევი აპარატი, ჰაერის გამწმენდი იონიზატორი. პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს აპარატი არ საჭიროებს არანაირ მონტაჟს, როგორც ხედავთ, ეს დგას გორგოლაჭებზე, თუმცა ამ შემთხვევაში მე მიდგას მაგიდაზე, ეს აპარატი უნდა იდგას იატაკზე. შესაბამისად, მისი გადაადგილება შესაძლებელია ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ოთახში. ერთდება მარტივი დენის წყაროზე, ამ შემთხვევაში მე გამოვიყენებ აქ ჩემს დამაგრძელებელს და შეგიძლიათ შეაერთოთ დენის წყაროში. როგორც ხედავთ, აპარატი მიხვდა, რომ დენის წყაროში შეერთებულია და ეხლა ჩავრთოთ. აი ეს არის მისი ჩართვა და პირველ რიგში ასევე გეტყვით, რომ ეს აპარატი არის ეკოლოგიურად სუფთა და ის აკმაყოფილებს ევროპული საერთაშორისო ნორმების ყველაზე მკაცრ კანონებს. ამიტომ, როდესაც ინვენტორის აპარატი გიდგათ, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ჯანმრთელობისთვის თქვენ გაქვთ გარანტირებული შედეგი და ეს არის სრულიად უსაფრთხო, რადგან როგორც გითხარით, აკმაყოფილებს ყველა ნორმას, ამიტომ მშვიდად და კომფორტულად იცხოვრეთ ინვენტორის ნესტის შემწვევ აპარატებთან ერთად. კარგით, უცბად გეტყვით ძირითად და ძალიან მაგარ ფუნქციებს. პირველ რიგში, ეს არის ნესტის შემწვევი აპარატი, რაც იმას ნიშნავს, რომ ნესტი, კონდენსატი, მაღალი ტენიანობა თქვენ ოთახში რაც გროვდება და შემდეგ რაც იწვევს კატასტროფულ მდგომარეობას, კედლების კაშავებას, ობის სოკო, შპალერის აძრობა, მძიმე სუნი, აი ეს ყველაფერი თქვენ აღარ გექნებათ, როდესაც ამ აპარატს დადგავთ თქვენ ოთახში. დგამთ უბრალოდ და როგორც გითხარით, დენის წყაროში აერთევთ. პირველ რიგში, როგორც ხედავთ, გაითიშა, აი ეს არის კონტეინერი, სადაც გროვდება ჰაერიდან გამოტანილი ტენი. ანუ, როდესაც აპარატი გიდგათ ოთახში, ის ტენს იწვევს, იმიტომაც ჰქვია მას ნესტის შემწვევი აპარატი, ყველა მხრიდან, კედლებიდან, იატაკიდან, ჰაერიდან, რაც მთავარია და შესაბამისად ის გამოტანილი ტენი წყლის სახით გროვდება აი ამ კონტეინერში. ეს ყველაზე მაგარი რამეა. ბევრს არ ჯერავს ხოლმე, თუმცა მერწმუნეთ, როდესაც თავიდან დადგავთ და ეხლაც არის ძალიან მაღალი ტენიანობა, შესაძლოა დღეში ერთხელ ორჯერაც გაავსოს, თუმცა მერე რო დარეგულირდება, უკვე იშვიათად ავსებს. ამ შემთხვევაში ჩვენი მოდელი არის დღეღამეში 16 ლიტრიანი, რომელიც 80 კვადრატს ყოფნის, თუმცა ცოტა მეც. შესაბამისად, აი ეს კონტეინერი არის ძალიან მაგარი რაღაც. აქ გვაქვს, როგორც ხედავთ, ინდიკატორი, ეს ინდიკატორი აჩვენებს ოთახის არსებულ ტენიანობას. ამ შემთხვევაში ჩვენი ინდიკატორი, როგორც ხედავთ, არის ყვითელი ფერის. ეს ნიშნავს, რომ არის ჩვენთან ამ ეტაპზე რამდენი 78% საკმაოდ მაღალი ტენიანობა გვაქვს ჩვენს ოთახში. ესე იგი გვაქვს სამი ტონი, წითელი, ყვითელი და ლურჯი. როდესაც გადავალ ლურჯზე, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ტენიანობა არის იდეალური. აპარატი თვითონ ხვდება ავტომატურად ყველაფერს ოთახის ტემპერატურიდან გამომდინარე, თუ რა დონეს უნდა მიაღწიოს და სადამდე დაწიოს ტენიანობა. იმის ნუ შეგეშინდებათ, რომ ჰაერი გაშრეს, არავითარ შემთხვევაში ეს აპარატი არ გაუშვებს იმაზე ქვევით ტენიანობას, რაც თქვენი ჯანმრთელობისთვის და რემონტისთვის არის საჭირო. აი ამ აპარატის ყველაზე დიდი პრიორიტეტი გვაქვს ჩვენ შემდეგი. ეს გახლავთ ბადე ფილტრი და ეს ირეცხება ეს ფილტრი. აი ეს გახლავთ უკვე HEPA ფილტრი, ანუ სპეციალური H13 ფილტრი. ეს არის ძალიან მაგარი რაღაც. ეს ფილტრი კონკრეტულად მოქმედებს მიკრობებზე, ბაქტერიებზე, ალერგენებზე, ვირუსებზე და სხვა და სხვა. ეს არის H13 ტიპის ფილტრი, დაიმახსოვრეთ. ეს მოყვება, რა თქმა უნდა, აპარატს. ასევე უნდა იცოდეთ, რომ აპარატს მოყვება იონიზაციის ფუნქცია. იონიზაცია არის ჰაერის წმენდის ერთ-ერთი საინტერესო ფუნქცია, რომელიც ანადგურებს მიკრობებს, მავნე ნაწილაკებს და ასე შემდეგ. ასევე ამ აპარატს მოყვება ულტრა იისფერი ნათურა, რომელიც ასევე კლავს ყველა მავნე ბაქტერიას. ეს აპარატი გაითვალისწინეთ, არის როგორც ტენიანობაზე მომუშავე, ასევე ჰაერის წმენდაზე. ანუ ეს არის სამედიცინო ტიპის აპარატები, რომელიც ძალიან ხშირად მიაქვთ კლინიკებში და დგამენ მას საოპერაციო ბლოკებში. მე ინვენტორის ბრენდზე მაქვს საუბარი, სხვაზე რა თქმა უნდა პასუხისმგებლობას არ ვიღებ, რადგან ეს არის დადასტურებული სამედიცინო საერთაშორისო ტიპის სერტიფიკატები მოყვება და ეს არის სრულიად უსაფრთხო. ამიტომაც აქვს მას მაღალი ნდობა და შესაბამისად კლინიკებში, როდესაც დგას საოპერაციო ბლოკებში, სადაც ტარდება ფიზიკურად მანიპულაციები, შესაბამისად თქვენ უკვე უნდა მიხვდეთ, რომ როდესაც ეს აპარატი გიდგათ სახლში, ნესტი აღარ გაქვთ, ჰაერი გაქვთ ჯანსაღი და სუნთქავთ იდეალურად. ესე იგი, ამის პრიორიტეტები მე ჩამოგითვალეთ: HEPA ფილტრაცია, იონიზაცია, ულტრაიისფერი სხივი, რა თქმა უნდა კონტეინერი წყლის,. ავტომატური რეჟიმი, რომელიც თვით უნდა არეგულირებს ყველაფერს ოთახში, Wi-Fi მართვა, რა თქმა უნდა, თქვენ შეგეძლიათ თქვენი ტელეფონით მართოთ ეს აპარატი ნებისმიერი ადგილიდან და ასევე მას მოყვება, როგორც გითხარით, კონტეინერი და დრენაჟის დაერთების წერტილი. ასევე მოყვება ამ აპარატს დრენაჟის დრეკადი მილი, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ დაერთოთ ტრაპზე მაგალითად და დაკეტოთ სახლი და აპარატი უკვე თვითონ დაცლის წყალს. თქვენ აღარ მოგიწევთ ხელით დაცლა და შესაბამისად შეგიძლიათ Wi-Fi ინტერნეტი თუ გაქვთ სახლში ჩართოთ, ტელეფონი აიღოთ, დაკეტოთ კარი და წახვიდეთ თვეობით ან წლობით და ეს აპარატი დატოვოთ ჩართული და თქვენ ჩათვალეთ, რომ თქვენი სახლი არის სრულად დაცული ნესტისგან და რა თქმა უნდა უჰაერობისგან და ძალიან ცუდი იმ მავნე მიკრობებისგან, რაც არსებობს სახლში. აქვს უამრავი ფუნქცია, აღარ დავიწყებ ჩამოთვლას, ტაიმერი, სიჩქარის კონტროლი, სარეცხის შრობის ფუნქცია ძალიან მაგარი ერთ-ერთი გამორჩეული ფუნქცია და კიდევ უამრავი სხვადასხვა რეჟიმი, ძალიან შორს წაგვიყვანს ყველა რეჟიმის ჩამოთვლა, ერთადერთი რაც უნდა დაიმახსოვროთ, ეს არის ორი ერთში ეკოლოგიურად სუფთა, ოფიციალურად სერტიფიცირებული ტენის ამოშრობი აპარატი, ინვენტორის ბრენდი, ხუთწლიანი ოფიციალური გარანტიით, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიძინეთ, უსაფრთხოდ დადგეთ სახლში და იცხოვრეთ ჯანსაღ გარემოში.